მოგესალმებით შემოგარგებო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და ინფორმაციები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ნებისმიერი სიტუაციის მიმართ. გეცოდინებათ კონკრეტულ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, რა გააკეთოთ, როგორ შეხვდეთ ამ სიტუაციას, რა იმოქმედოთ, უმოქმედოთ დატოვოთ თუ რაღაცა ნაბიჯები გადადგათ. მოკლედ დღეს გთავაზობთ აი ასეთ გაშლას, თქვენ ტაროს გაშლას და გთავაზობთ ოშოძენ ტაროს და არა მარტო ოშოძენ ტაროს. ესე იგი, რას კარნახობთ ზეციური ძალები, თქვენი ცხოვრების გზა. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რას კარნახობთ ზეციური ძალები, თქვენი ცხოვრების გზა. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Garantias ვერ გაძლევ და ვერ ვიძლევი ყოველ ვიდეოში აი ამას გეუბნებით და შეიძლება ის თქვენ არ გსიამოვნებთ, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა და ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც თქვენ ხართ ბევრი. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც რეზონირდება, ვისაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. ასეთაც ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. ესე იგი, რას კარნახობთ ზეციური ძალები? მიაპყარეთ ყურადღება ამ დასდას პირველი ვარიანტისთვის. რას კარნახობთ ზეციური ძალები? თქვენს ცხოვრებაში ცვლილებების დროა. Რაღაცა უნდა შეცვალთ, რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და ეს არის მტკივნეული დასასრული და რაღაც ახალის დაწყება. ვნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს ცვლილებები. ეს ცვლილებები არის დაკავშირებული თავდება თქვენი როიტყვენ აი ეცეთ რა არის ძალიან რაღაც ისეთ პერიოდს გადიხართ, როცა კარგად გრძნობდით თავს და ბედნიერად, რომ ფიქრობთ, რომ ეს არასოდეს არ დამთავრდება და თქვენ არც გინდათ, რომ დამთავრდეს ეს ბედნიერი როიტყვენ პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ სამწუხაროდ ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და ეს შეიცვლება, ესე ჩანს, ეს შეიცვლება თქვენი მწუხარებით, თქვენი დეპრესიით, ასე ვთქვათ, მაგრამ შევხედოთ აბა, იმედია სერიოზული არაფერი არ იქნება. პრინციპში ცხოვრება ეს არის შემოკარგო. ცხოვრების ხაზი, რასაც ქვია ესე, ცხოვრების გზა თუ ცხოვრების ხაზი, ჰგავს ერთგვარ აი ესეთ ამპლიტუდას. ჩვენ ხან ვეშვებით ნოლის დონეზე, ხან მაღლა მივემართებით, ხან ისევ დაბლა, ხან ისევ საშუალო და ასე შემდეგ. და თქვენი ცხოვრება ის სწორედ აი ამ ეტაპს გადის, როცა თქვენი აი ეს ზეობა, როცა თქვენი ეს ზეიმი, სულიერი ზეიმი აქ არ ჩანს ასე რა მიმართულებით, ამ დასტით არ ჩანს რა მიმართულებით არის ეს თქვენი ზეობა და მხიარულება, განიცდის რაღაც ცდა ვარდნას და აი ამ ვარდნასთან დაკავშირებით თქვენი თქვენი დეპრესია. ვნახოთ აბა. თქვენი დეპრესია, ეს გამოწვეულია ყველაფრის სიუხვით, სექსი, მატერიალური, ფინანსური, თუ რაც არის მატერიალური ცხოვრებისთვის, რაც არის პრიორიტეტული, ხო, დედამიწაზე. ასე იგი, ფული, სექსი, ჯამა, აი ესეთი რაღაცეები. თქვენ არ გაკლდათ ეს ყველაფერი და მოკლედ აი ესეთი რაღაც ცვლილებების პერიოდს მოაქვს თქვენ ცხოვრებაში ცოტა დასევდიანება და ამავე დროს ეს მინდა გითხრათ რომ ამან არ შეგაშინოთ ეს ცვლილებების პერიოდი თქვენი სულის განვითარებისთვის არის აუცილებელი რომ რაღაცაზე დაფიქრდეთ სამყარო ჩვენ გვეფრთხილდება სულ ესე თუ იქნებით ხო სულ ესე რო ვიყოთ სულ ბედნიერებაში და სულ ესე ფუფუნებაში ჩვენი სული დაიღუპება ჩვენი სხეული დაიღუპება და ამიტომ ჩვენ სამყარო აი ასეთნაირად გვეფოფინება აი ასეთნაირად ვუყვარვართ რომ გვიგზავნის ხოლმე აი ესეთ რაღაც ცვლილებებს აი ესეთ განსაცდელებს რომ რაღაცაზე დავფიქრდეთ და ასე ვთქვათ შევჩერდეთ და ჩვენ თავს ვკითხოთ რომ როგორი გზით ვცხოვრობთ როგორ გზას გავდივართ რას გვაძლევს აი ეს გზა გარდა იმისა რომ ჩვენ სიამეში ვცხოვრობთ ფიზიკურ სიამოვნებაში ვცხოვრობთ რას გვაძლევს რა სულიერ საზრდოს გვაძლევს აი ეს გზა ამაზე უნდა დავფიქრდეთ და სწორედ ამისთვის არის აი ეს თითოეული განსაცდელი ჩვენ ცხოვრებაში მოდით ვნახოთ ახლა თქვენი ცხოვრების გზა მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანს რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში? რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში? იაპყარით ყურადღება ლენორმანს რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში ვნახოთ აბა ეს არის კარმული კარტი გამაფრთხილებელი კარტი ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის აქაც რომ თქვენ გაფრთხილებთ რომ დრო არის რომ თქვენ დაფიქრდეთ რაღაცაზე ზედმეტი მოგდით რაღაცაში ზედმეტად შეტოპეთ ასე ვთქვათ და თქვენ ამას ვერ გრძნობთ შეიძლება უკვე დაწყებულიც არის ეს პროცესი ტკივილიანი პროცესი ეს გარდამავალი ცვლილებების პროცესი და ვნახოთ აბა შემდეგ შევხედოთ ამის განვითარება გამაფრთხილებელი არკანი რომელიც მოიტანს პირიქით თქვენს სიმშვიდეს ცხოვრებაში რაც არის დაკავშირებული თქვენს დაწყვილებასთან, თქვენს ბედნიერებასთან, თქვენ დაოჯახებასთან, გამაფრთხილებელი არკანი. აი სწორედ აი მივედით აქამდე, რომ აი ეს გამაფრთხილებელი არკანი უკავშირდება თქვენს დაწყვილებას, თქვენს პარტნიორულ ურთიერთობას, რასაც მოყვება ცოტა ისეთი ტკივილიანი ემოციები და ესე იგი რაც ოშო ძენტაროში არ გამოჩნდა ლენორმანში ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს მოდით ვნახოთ ძალიან მოკლედ თქვენ მომავალში რა გელით აბა თქვენი ცხოვრების გზა აი ვნახოთ აბა თქვენი ცხოვრების გზა პირად საკითხებში ვნახოთ აბა ეს რას ნიშნავს თქვენ პირად საკითხებში უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად. მოდით ვნახოთ აბა ხშირ შემთხვევაში როცა ადამიანს არ წყალობს პირად საკითხებში ბედი ხო, მას ბედი წყალობს ფინანსებში. აბა ვნახოთ თქვენთვის როგორია ფინანსური საკითხი არის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელი თქვენთვის, თუმცა რაღაც გარკვეულწილად მოქმედებს ეს თქვენი პირადი ურთიერთობები ამ საქმიანობაზედაც, ფინანსებზედაც. ფინანსური საქმიანობა თქვენთან არის სტაბილურად კარგი, მაგრამ ერთ რჩევასაც გაძლევთ ტარო, რომ ამ ფინანსურ საკითხებში შეიტანოთ რაღაცა სიახლეები. იმედია ეხლა მაინც განაახლებთ რაღაცას თქვენს ფინანსური კარიერული მიმართულებით, როცა აი ეს თქვენი პირადი ურთიერთობები თქვენ აი ესე გამოხატავს თავის სახეს, გამოაჩენს თავის სახეს და და სავარაუდოდ დამთავრდება ეს პირადი ურთიერთობები, ტკივილიანი ურთიერთობა, ტკივილიანი დასასრულით. Ai media, რაღაც შესვენებას აიღებთ, აი ამ თქვენ დაფიქრების პერიოდი გაქვთ თქვენ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, დაფიქრების, ჩაღრმავების და გადაფასების, ამ ურთიერთობის გადაფასების. და იცით რა არის? მიიღეთ აი ამ გამოცდილებიდან სათქვენოთ რაღაცა სასარგებლო გამოიტანეთ აი ამ ტკივილიანი ურთიერთობიდან, გესმით? ამ ტკივილიანი პარტნიორული ურთიერთობიდან თქვენთვის სასარგებლო, რომელიც თქვენს სულიერ განვითარებას გამოადგება და გამოგადგებათ ამავე დროს სწორი ნაბიჯების გადადგმაში, ხომ გესმით? გამოიყენეთ. Dar raci e greba, e ca gadačarbebul sevdas da emoțiebs da depresias ar miecet. Ais aris. Ramdinetats es moxteba da tsava. Anu tsarsulshi datovet, tsarsulshi. Qoveli ჩვენი natqami sitva, qoveli ჩვენი namokmedari es uqve aris tsarsuli da unda vitsxorot momavlit. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის და ვისაუბრე, რას კარნახობთ სეციური ძალები, თქვენი ცხოვრების გზა. მეორე ვარიანტისთვის, რას კარნახობთ სეციური ძალები. Არის ყურადღება დასდას რას კარნახობთ სეციური ძალები. Სამყარო კარნახობთ რომ და გეუბნებათ რომ ის თქვენთან არის ძალიან ახლოს და ეს უკვე ნიშნავს იმას რომ თქვენ რაღაცა პერიოდს გადიხართ როცა სამყარო არის ჩვენთან ძალიან ახლოს, ეს არის იმის ნიშანი, რომ ჩვენ რაღაცა გვიჭირს, რაღაცა გვჭირდება, მისგან დახმარება. დიახ, თქვენ გჭირდებათ მისი დახმარება. თქვენ, რომელიც ხართ საკმაოდ გამოუცდელი ადამიანი, რომელმაც არიცით ამა თუ იმ სიტუაციაში რა ნაბიჯი გადადგათ და რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი. შეიძლება ითქვას თქვენი სასოწარკვეთილება გამოჩნდა აქ, გამოუვალი სიტუაცია, როცა არიცით როგორ მოიქცეთ. კარგით, ვნახოთ აბა. სამყარო თქვენთან არის დღეს ყველაზე ახლოს. დღეს და აი ამ პერიოდში, როცა თქვენ ძალიან გიჭირთ. ვნახოთ აბა, თქვენი ცხოვრების გზა, რასთან არის დაკავშირებული ეს თქვენი პრობლემა, რაც გამოჩნდა ეხლა. ოშოძენ ტაროს პროსორად ეს ტარო არ არის, ეს არის ორაკული. ოშოძენ. აბა ვნახოთ ახლა, ესე იგი, რასთან არის დაკავშირებული აი ეს პრობლემა, რაც გამოჩნდა, რის გამოც სამყარო განსაკუთრებით ახლოს არის თქვენთან. სამყარო იგივე ღმერთი. ჩვენ ვართ მიკროსამყარო, ჩვენ ვცხოვრობთ დიდ სამყაროში. სამყარო არის ჩვენში და ჩვენ ვართ სამყაროში. თქვენი ცხოვრება, ესე იგი, რაში მდგომარეობს აი ეს პრობლემა, რასაც თქვენ ახლა განიცდით. რა არის ეს? ვნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული ეს? Rastan არის დაკავშირებული პირდაპირ მნიშვნელობით არ მინდა რომ თქვა, შეიძლება ეს იყოს სხვადასხვა მნიშვნელობით. ნამდვილად არის თქვენთან ნახეთ ორი არკანი ამოვიდა, რა პრობლემასაც თქვენ დღეს განიცდით. ეს არის პრობლემა, რომელსაც თქვენ აი ვერ უგებთ, როგორ გადალახოთ, როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. როგორ მოარგოთ გასაღები. Unde găsubțaudes? Autsileblat. Este arist kiviljani. Ძალიან ტკივილიანი პრობლემაა ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას რომ აი ფიზიკურადაც და შეიძლება სულიერადაც მოგხვდეთ ძალიან წარეთ და დრო არის რომ აი ეს რაც არის თქვენი კარმა, რაც არის თქვენი აი ვიღაცის მხრიდან თუ რაღაცა სიტუაცია შეიქმნა თქვენ ცხოვრებაში ისეთი რომელიც ai fizikurat cemis tolpasiam, tkivneuli agesmit, tkivneuli, ktkivat, hortsielat, sulierat ktkivat. Ai es uge dro aris rom dasruldes da vnakhotaba shemdeg vagzeleb, ra gagzeleba ikneba amas meore variantistvis tkven tviton mikhvdebit, visedats rezonierdeba ixla ez informatsia, vins mismens, vnakhot ra gagzeleba ikneba amas. Amastan dakavshirevit usiamovneba chans ra tkma უნდა მოღრუბლულობა აი ნახეთ ეს არის მეტაფორული გამოსახულება რასაც მოყვება რა თქმა უნდა აი ამ ძიმე ძალიან ისეთ ცხოვრებისეულ სიტუაციას რომელიც არის ტოლფასი ფიზიკური და სულიერი ტკივილის ამას მოყვება აი რაღაც ისეთი ენერგოინფორმაციული ნეგატიური ველი რომელიც გადადის თქვენს თავზე და ეს აუცილებლად როგორც მოწმენდილ ცაზე რომ აი შავი ღრუბლები რომ მიდიან ხო და ხო გადაივლის ეს ხო არ რჩება ერთ ადგილზე ხო ერთხელ წიგნმა გადაივლის და უბერავს სიო და უბერავს ქალი და გადაყრის ამ ღრუბლებს აი ასე ხდება თქვენ ცხოვრებაშიც ეს ენერგოინფორმაცია ნეგატიური ენერგოინფორმაცია ველი აუცილებლად გადავა აუცილებლად აბა ვნახოთ და ეს გადაივლის რაღაც ეცეთ 6 პერიოდი, 6 დღე თუ 6 კვირა, რაღაცა 6, აი დაიმახსოვრეთ 6. აბა ვნახოთ. აი და ჩანს აი ესეთი ამოსუნთქვა, ესეთი ბედნიერება. Იცით რა არის? ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს რაღაც ავადმყოფობასთანაც, რასაც თქვენ ახლა, რაშიც თქვენ ახლა იმყოფებით. შეიძლება სრულიად იყოს ავადმყოფობა და არ იყოს დაკავშირებული მაგალითად რაღაცა პირად საკითხებთან, ან კარიერასთან, ან ბიზნესთან. ეს მე მგონი ჩემი ვარაუდით, ეს არის უფრო ავადმყოფობასთან დაკავშირებით. ამის თქმის საშუალებას მაძლევს აი ეს. აი ეს. ეს არის რესპირატორული ავადმყოფობა. Ხშირ შემთხვევაში სავარაუდოდ ალბათ COVID-ი, ну, ღმერთმა დაგიფაროს გეუბნებით, კი, როგორ არა, ღმერთმა დაგიფაროთ ყველა, მაგრამ დღეს აი ამ პანდემიის ვითარებაში, ხო, არ არის გამორიცხული, რომ ყოველ ჩვენთაგანს, რა ვიცი, რისკის ქვეშ ვართ, ხო? რა ვიცი, შეიძლება მეც დამემართო, შეიძლება თქვენს დაგემართოთ, მაგრამ აქ ამოვიდა რაღაც ესეთი ფიზიკურ სულიერი რაღაცა ტრავმა, რაც გამოწვეულია ჰაერით. Ai ხედავთ ალბათ რომ აქ ჩანს ღრუბლები, რაღაცა ესეთი ნეგატიური, შეიძლება ნეგატიური ინფორმაცია, შეიძლება ვირუსი, რაც ჰაერით გადადის. Ინფორმაცია, რაც მოდის აი ესე უხილავად. Შეიძლება სოციალური ქსელიდან მოვიდეს ინფორმაცია, შეიძლება ვირუსი, შეიძლება რესპირატორული რაღაცა გრიპი, რაც დაკავშირებულია ფიზიკურ და სულიერ ტკივილთან. Განცდებთან. Ახლა ხელახლა აღარ მინდა გაჩვენოთ ზედიზედ ეს 4 არკანი არის მომასწავებელი რაღაც ავადმყოფობის ფიზიკური და სულიერი რაღაც სიმძიმის და რაც გადაივლის საბედნიეროდ უკვე აი ამ არკანშიც ჩანს რომ ეს გადაივლის ნახეთ შეხედეთ აი მინდა გიჩვენოთ აი აქეთკენ ხომ არის ეს ნეგატიური ხო ნეგატიური რაზედაც ვსაუბრობდი ჰაერით მოსული რაღაცა ინფექცია თუ ვირუსი თუ რაღაცა შეიძლება ინფორმაციაც გესმით თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ეს რასთან არის დაკავშირებული ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული ვირუსთან შეიძლება იყოს დაკავშირებული კოვიდთან და შეიძლება იყოს დაკავშირებული რაღაც ნეგატიურ ინფორმაციასთან რომელიც გამოიწვევს თქვენ სულიერ და ფიზიკურ ტკივილს მაგრამ კიდევ გეუბნებით სულიერი და ფიზიკური ტკივილიც აქ უფრო დაკავშირებულია მე მგონი უფრო ავადმყოფობასთან. და სავარაუდოდ უფრო COVID-თან. Ჩემი ვარაუდია ესეთი. და ამას მოყვება შემდეგ ნახეთ გამოდარება და კარგი პოზიტივი. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება და აი ესეთი დაგვირგვინებაც ჩანს თქვენი სიხარული და გამოჯანმრთელება. Ai este amovire zarcani, samparot Quentin aris zalen achlos. Et copa tkeneclamins mismet da visats miesa da gaihles informația tkenet copa gansa kutrebit kijirt da gansa kutrebulat aris Quentin achlos samparo. Ai am dreebshi. Khmertvak argat gamqopot chemo kargo. Mengoni დაინახეთ რომ დაუგეგმავთ აი ესე ჩავწერე ეს ვიდეო და აი ასევე ავტვირთავ YouTube-ზე რომ თქვენ ეს ნახოთ დაუმონტაჟებლად რედაქტირების გარეშე აი როგორც ჩაიწერა აი ესევე ავტვირთავ YouTube-ზე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ აი ამ ინფორმაციის მიღებაში თქვენ უკვე ამ ინფორმაციით ხართ როიტყვენ უკვე უფრო აი თამამად შეხვდებით ამ სიტუაციას, უფრო გამაგრებული, უფრო გამყარებული და თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული და ეს ნიშნავს უკვე რომ შეიარაღებული ხართ ფაქტიურად თქვენ ამ ინფორმაციით, რომ თქვენ არ შეგაშინებთ არაფერი. Არც COVID-ი და არც არანაირი ნეგატიური ინფორმაცია რაც არ უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ უკვე თქვენ გეცოდინებათ რომ ეს ყველაფერი გაივლის და თქვენთან არის სამყარო ყველაზე ახლოს ეხლა ამ ძიმე პერიოდში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა ჩემო კარგებო. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება, არავის არ გაძალებთ, ვისაც მოგესურვებათ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში. Skype-ში, Messenger-ში, ან ისე დამირეკეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ზოგჯერ საუბარი გრძელდება 1 საათიც და მეტიც. ეს საუბრები ხშირ შემთხვევაში ცდება ტაროს, მარტო ტაროს მომსახურებას. ეს არის კიდევ დამატებით ფსიქოლოგიური საუბრები, რაც ძალიან ხშირად ჭირდებათ დღევანდელ აი ამ ძიმე სიტუაციაში ადამიანებს ძალიან ხშირად. Კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ღვთისმფარველობა, ანუ სამყაროს თანადგომა გქონოდეთ, ჩემო კარგებო, ყოველ წუთში. მომავალ შეხვედრამდე.